იცი, ამ წლების განმავლობაში მივხვდი, რომ მასწავლებლობა მხოლოდ დაბასთან დგომა არ ყოფილა. აბა რა, ნამდვილი მასწავლებელი ჯერ ბავშვის გულში ცდილობს დამკვიდრებას და მერე იწყება ნამდვილი სწავლა. დიახ, ჯერ ადამიანობა უნდა ვასწავლოთ და მხოლოდ ამის შემდეგ თუ როგორ ამოხსნას მაგალითი. ბავშვებს უნდა ვასწავლოთ, რომ შეცდომები ცოდნის მტრები კი არა, მისი მეგობრები არიან და ზოგჯერ საუკეთესო მასწავლებლებიც. ასევე ცოტა სიცილიც საჭიროა, რომ სწავლა სერიოზულ მოწყენილობად არ გადაიქცეს. ჩვენ ხომ ვიცით, რომ სიხარულით ნასწავლი გაკვეთილი ყველაზე დიდხანს რჩება. ხანდახან მგონია, რომ მხოლოდ ბავშვებს ვასწავლით. სულაც არა, ჩვენ უფრო მეტს ვსწავლობთ მათგან. და იცი რა არის ჩვენი საქმე სინამდვილეში? ვასწავლოთ ისე, რომ ერთ დღეს ჩვენ აღარ ვიყოთ საჭირო. და აი მაშინ მიხვდები, რომ გაკვეთილი შედგა. კარგი მასწავლებელი პასუხებს კი არა, საფიქრალს გიტოვებს.